ფულს არ იხდიან ფულს. გაკეთეს, მაგრამ ხო ხარ მუშაკი იმათი? კი, მაგრამ არ მოუციათ ფული, არ რა მუშაკი ვარ მე მოიხსენ აბა. ის რაღაცა აი მუშაკი რაფერ არის გას. დამშრომელი აღარა ვარ იმათი. შენ ემსახურება სოფელს რა ბატონო. ხო, აი აბაძა აი მოდით და თქვენ რაც იცით ახლა სოფელს ბაძვი ე თავ თქვენ თავად ესე ხალხთან ურთიერთობა ახლა ეგ რა ქვია ცისკარა გველეშაპს. არა დაკეტილი ვარ ყველა ეს ახლა კეთილი ყველაფერი დაკეტილი არის. ასე რა რა პური ამოტანილი გაქვს. ხო, ხო. შენთვის არა ბიჭო, ან გუშინ ეთქვათ რომ ნაპორტთან მოდიოდა, ან ეთქვათ აი ბიჭო რაღაცა და გავაკეთებდი მე. კარგად მოდიოდა ამ. იმას რა ქვია. მე რა ქნა ახლა? გევიხედავ ეს მუშებულია ისა ყველა რაღა ვარ. ხო და არა მუშებული დავხლა. ის კონტროლში. დედას გიტირებ დღეს თუ ყველას. კი გა. აბა. დაგვიჭირეს სულ ყველა და როგორ პერედაჩი მოგვიტანე. წყალს. არა, საბუთები შედგენილია. დავკეტა. პერედაჩი მოგვიტანე. პერედაჩი კი ამას მოგიტანე, პერედაჩს რა მოვიტანე. რა. მაგით აღარ გინდა? გვაწვალებთ და მაგით აღარ უნდა ხო? გვაწვალებთ და კიდე პერედაჩი თხოვთ. ვინ გაწვალებს მითხარი? საერთოდ ვიღაცა არის, ან შენ იქნები, ან ეს იქნება, ან ეს იქნება. აბა რა, ან მე. ხო. ის უღება. ვაჟა დავიჭიროთ მაშინ. მე დამიჭირეთ. აი ყველაზე მეტ წყალს ეს ვიდეოს ვიღებ. ხო. ჩვენ ცახვარჯანთ გამოდის ისე, რომ ჩვენ ცახვარჯანთ. მაშინ გელას გაუგზავნე. აი უღრე ახლა თქვა, აი ჩვენ ცახვარჯანთ. ვიდეოს. არა, ჩვენ ცახვარჯანთ გამოდის ისე, რომ ვითომ ჩვენ ცახვარჯანთ. ხო, ჩვენ ცახვარჯანთ. ვაჟა. ვაჟას რაზე დაიჭირ? რატო ხარჯავთ ბევრ წყალს? და ყველა ხარჯავს, შენ არა.